არქიტექტურა ყოველთვის იყო კონკრეტული პერიოდის გამოწვევებზე პასუხი. და მაგრამ და ეს სამი წერტილი. მე მინდა აი ამ სამ წერტილზე ვილაპარაკოთ და მაგრამ. ჯერ ადამიანი რაღაც იგონებს, ამას ქმნის და მე ხდება უკვე დახვეწა. რა იყო ისეთი რამაც გაფიქრებინა, აი ახლა კი ალბათ შეიძლება ყველაფერი. ადამიანი ყოველს დაცულად თავს გრძნობს, უკანა კედელი, წინა ხედი. ყველა ეპოქას აქვს რაღაც თავისი გამოწვევა და თავისი ხასიათი, სახე, არქიტექტურის თვალსაზრისით. რა არის ყველაზე საინტერესო ასეთ დროს, როცა ჩვენ განვიხილავთ არქიტექტურის სახეებით იმ პერიოდის ისტორიას. რას ვხედავთ უპირველეს ყოვლისა? არქიტექტურა ყოველთვის იყო კონკრეტული პერიოდის გამოწვევებზე პასუხი. ახლა შორს ვერ წავიდეთ ინდუსტრიალური პერიოდი რო ავიღოთ რა დროსაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო დიდი რაოდენობის ხალხის განთავსება რაღაც პატარა სივრცეებში და ადამიანი არ იყო ცენტრალური ფიგურა რა ამ არქიტექტურაში ადამიანი იყო როგორცაც თაროზე შემოდებული წიგნი და საერთოდ არ ეხსეოდა მაგ პერიოდში მაგალითად ყურადღება ამ ადამიანის მდგომარეობას მის კომფორტს განსაკუთრებით. არა, უბრალოდ იყო შემდგომ მოდერნიზმი, სადაც აი რაც იმ ადამიანს აკლდა ის გაუჩინა შუქი, ხედი, მაგრამ საბოლოო ჯამში უხეშად რო თქვათ ადამიანი ჩასვეს 4 შუშის კედელში და აბსოლუტურად ეს სახლის და დაცული გარსის შეგრძნება და უკარგეს, მას ამაგეროთ მისეს შუქი, განათება, ასე სივრცის ახმა, მაგრამ მასშტაბი და რაც ადამიანს რეალურად სახში ჭირდება, რაც მისი მე ვისაუბროთ მაგაზე თავშესაფარი არ ეგ დაუკარგეს. ნუ პოსტმოდერნიზმი ამაზე პასუხი იყო რაღაც თვალსაზრისით, სადაც ისე ამ კონტექსტის შეტანაცად ეს არქიტექტურაში, მაგრამ საბოლოო ჯამში ეგეც უხეშად რო თქვა დავიდა დეკორამდე და ფორმებამდე, ხელნაკეთ რაღაც ამ არქიტექტურის თვით გამოვლინებამდე და არა ადამიანის მოთხოვნილებებზე რა და დღეს ჩემი აზრით როგორც ხელოვნება ისე არქიტექტურა ძალიან კონცეპტუალიზმი შეგდებოდა, სადაც შინაარსიშევი გახდა ნაწილი, სადაც რაც ძალიან საინტერესო არის ინდივიდუალიზმმა წამოიწია წინ. როცა ჩვენ ვეხებით ესეთ თემას, როგორც არის თუნდაც დიზაინი ან არქიტექტურა, ეს არის ძალიან ხანგრძლივი მოხმარების საგნები. ამას ვერ გამოიცვლი ისე როგორც კაპას. აი რა განასხვავებს კარგ არქიტექტურას, რომელიც იმ წუთში თან აქტუალურია, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ძალიან საინტერესო იქნება წლების გასვლის მერეც, აი იმ რაღაცა დროებითისგან. თვალი არის ძალიან მატყუარა აღქმის ორგანო. ანუ ჩემთვის იყო ძალიან დიდი აღმოჩენა, რომ ჩვენ დღეს რო ვაპროექტებთ თანამედროვე ადამიანისთვის, რომელსაც ახალს გაჯეტები აქვს, სოციალურ ინტერნეტში, აბსოლუტურად ციფრულ ინფოსამყაროში ცხოვრობს და ძალიან თანამედროვე არის. პარალელურად ამ თურმე უნდა ვაპროექტებდეთ ჩვენი წინაპრისთვის, რომელსაც 50,000 წლის წინ ტყიდან გამოვიდა სავანაში, აიღო ხელში ჯოხი და რაღაც დაიწყოს ადამიანის ევოლუციური მსვლელობა, იმიტომ რომ ის შიშები, ის ინსტინქტები, რაც მას ჰქონდა, დღემდე არ არსებობს რეპტილური ტვინი, რასაც ქვია, დღემდე არსებობს ჩვენში. აი რაღაც მუდმივი რა, მარტივად ანუ როცა ადამიანი ხვდება სივრცეში, დაახლოებით 2 წამის განმავლობაში მის ტვინი აანალიზებს როგორ რაღაცებს, რომ სადმე ძლიერი, აი თო დერეფანი რო იყო, სადაც ძლიერი ჩრდილი არის, ხო? ძალიან ქვეცნობიერად იქ ხედავს საფრთხეს. როცა აი არ ვიცი, ფანტასტიკური და ანტრენდული სავარძელიც რო იყო, დავიждეთ და უკან მქონდეს სიცარიელე დიდი, ადამიანი ვერ დუნდება, იმიტომ რომ ელოდება თავდასხმას რა. კი, იმიტომ რომ ეგ არის კიდეც ეგეთი თეორია, რომ ადამიანი ყოველს დაცულად თავს გრძნობს, როცა უკანა კედელი, წინა ხედი. ანუ ეგ ახლა აბსოლუტურად მაგაზე ვერ ავეწყობთ, მაგრამ აი განათება იყო საკმაოდ დამავიდო მე თქვა, რატო არის რომ ეს ტორშერები, საღამოს სანათები რაც არის ძირითადად მიმართული იატაკის განათებაზე და თვალის დონეს დაბლა ანათებს. მაგ მომენტში ადამიანი გრძნობს ძალიან დიდ კომფორტს, იმიტომ რომ საუკუნეების მანძილზე ადამიანის შეკრების ადგილი და უსაფრთხო ზონა საღამოს იყო ცეცხლი. რომელიც დაბლა იყო, რომელიც ანათებდა პატარა წრეს და იქ ადამიანი გრძნობდა თავს უსაფრთხოდ, იქ იცოდა რომ დაღამდა, რაც უსაფრთხო გარემოში ვარ, შემიძლია მოვდუნდე დავიძინო.
ჩემი აზრით, კარგი არქიტექტურა არის არქიტექტურა, რომელშიც ადამიანი გარდა ვიზუალური, ესთეტიური, ინდივიდუალური გამოხატულებების სიკმაყოფილებს, გარდა მაგისა შეუძლია აბსოლუტურად მაქსიმალურად მოდუნდეს და ეს თავის წინაპარი, ასე ვთქვათ, მას აგრძნობინოს სიმშვიდე. მით უმეტეს ისეთ სტრესულ გარემოში, როგორც ვიმყოფებით. ჰუნდერტ ვასერის თეორია იყო ეგეთი, რომ ადამიანს გააჩნია 5 კანი. ეს არის პირველი ეპიდემიის ჩვენი კანი, მეორე ტანსაცმელი, მესამე ჩვენი სახლი, მეოთხე სოციუმი და მეხუთე პლანეტა. და ამ 5-ვეში თავს უნდა გრძნობ, რომელიმე ჯაჭვით დარღვეულია, კომფორტს ვერ გრძნობთ რა და ახლა ტანსაცმელზე იყო საუბარი. როგორი დიზაინერული ლამაზი და ტრენდული წარმოება ტანსაცმელი არის, აი აქ თუ რა ცუდი ნაკერი აქვს, რომელიც ცოტა გიხახუნებს, უნდა შეიძლება არც გაიაზრო. არც მიაქციო ყურადღება, ხო საერთო ჯამში ძალიან დიდი დისკომფორტი გამოიწვევს, რომელსაც ვერც შეიძლება ვერც იაზრებდეს, საიდან მოდის, რატო ვერ კონცენტრირდებოდა და ასე შემდეგ. იგივე არის სახლი. შენ შეიძლება გქონდეს ფანტასტიკური ტრენდული სახლი, რომელშიც ვერ ისვენებ. ზიხარ სავარძელზე, მაგრამ ბოლომდე განტვირთვა არ შეგიძლია. ამიტომ ხო, ჩემი აზრით ეგ არის ზუსტად იდეა, კარგი არქიტექტურა, რომელიც არის მორგებული ინდივიდზე და იმ ნაწილზე, რომელიც ჩვენში ჯერ კიდე არსებობს, ალბათ კიდევ დიდხანს იარსებობს, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა არსებები ვართ ჯერ მაინც. რა საინტერესოა ჰუნდერტ ვასერი ახსენ, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც ძალიან გამორჩეულია და ალბათ ყველა მიცის მათაც, ვისაც არქიტექტურა ნაკლებად დაინტერესებს, მაგრამ რომელსაც არ აქვს არქიტექტურის განათლება, ხო? ის სხვა, ასე ვთქვათ, სფეროდან, ასე ვთქვათ, მოვიდა და მისი არქიტექტურაც როგორც ფერწერა ის აღიქმება. არიან არქიტექტორები, რომლებსაც არ მიუღიათ არქიტექტურის განათლება, ცოტა სხვა სფეროებიდან მოხვდნენ აქ. უფრო არადოგმატური და არტისტულია, იმიტომ რომ აი რატომ? ეს არის საინტერესო. არქიტექტურა რატო არის ბებრების პროფესია თუ იცლება რა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა გამოცდილებას და დაკვირვებას. აი რა თუ მაგალითად იმას რაღაც წიგნში წაკითხვა სწავლა, რომ სამზარეულო რო გააქვს, სამზარეულოს გვერდზე ტუალეტის კარი არ უნდა გქონდეს ეგრევე. ხო, მაგას ელემენტარულად ჭირდება დაკვირვება. ეს ძალიან მარტივს იმას ვამბობ. და ხა იგივე არ დადავანდოროთ კორბუზიე ეგენი ხმა ადამიანები, რომლებიც ზუსტად თავის გენიის გარდა აკვირდებოდნენ და ეგ ალბათ ძალიან გრძნობიარე არსებობენ ადამიანები, რომლებიც გრძნობიარეთ აღიქვამენ ამ ყველაფერს და ანალიზებენ და ეს დაკვირვება არის ჩემი აზრით 90% ჩვენი პროფესიის. ხაზვა სწავლებადი არის. და რასაც ამბობდი, ხა ყველა უნივერსიტეტს აქვს სოფლიო როგორ თავისი ძალიან კარგად ხომ გაწერილი მიზანი, მაგალითად ხა ლონდონის UAE რო აღიღოთ ეგენ თვლიან ესე გუნდის ლიდერებს და ეგეთებს, ხო? ჰოლანდია უფრო აი კონცეპტ ორიენტირებული არის, გერმანია უფრო ტექნიკურ, ანუ ყველა უნივერსიტეტს თავისი მიმართულება აქვს და შესაბამისად, როცა ამ ზეგავლენისგან თავისუფალი ხარ და თუ შენ შეგწევს გაქვს ის რესურსი, რომ შენი დაკვირვებებით და ასე თვითნასწავლი გამოხედე, ამისგან თავისუფალი ხარ, რა თქმა უნდა, უფრო აუთენტური ხარ, ანუ უფრო ინარჩუნებ შენ თავს. თუმცა მაგაში ვერ უტყურო ან ერთი ჯობი ან მეორე, იმიტომ რომ მაინც ის ადამიანს რაღაც ზეგავლენების ქვეშ ექცევა, თუნდაც იმისა, რასაც აკვირდებოდა. სინათლის და არქიტექტურის თემა, არქიტექტორს ერთ-ერთი მთავარი, ალბათ ის საინტერესებს ეს შენობა. როგორ განათდება და როდის განათდება და რანაირად შევა შიგნით სინათლე. ყველას თავისი რა წესები არსებობს, ნორმები, მაგრამ გარდა მაგისა, რაღაცა სივრცის რეჟისირება ხდება, რა შენ სივრცესთან მუშაობ რო იცი დამკვეთნო გავლილი გაქვს რა გინდა ამ ადამიანმა აქ იგრძნოს ხო ეს ფუჯიმოტო არის გენიალური არქიტექტორი რომელიც ახერხებს ბუნების სახლში შემოტანას ისე რომ ბუნების ნასახი არ არის იქ ანუ მარტო აბსტრაქტ იგივე ემოციის გადმოცემას მეტალით მაგალითად შუქი და ჩრდილი ქმნის გეომეტრიას თუ ჩვენ არ გვაქვს სივრცეში ჩრდილი არ გვაქვს გეომეტრია ყველაფერი არის იქნება ბრტყელი უფორმო ან სულ ჩრდილოშიც იგივე ამიტომ შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია როგორც შუქი როგორც სივრცეზე მოქმედების იარა ელემენტი და მასალა შეგვიძლია დავარქვათ ასევე ცალკე ადამიანისთვისაც იმიტომ რომ ხელოვნური შუქიც რო ავიღოთ მაგალითად ცოტა ცივი განათება სამუშაო სივრცეში რომელიც უფრო საერთაშორისო
მაგრამ ღამისათვე მელატონინის გამოყოფას უშლის ხელს და პირიქით შეიძლება კორტიზოლი გამოაგდოს, იმიტომ რომ ისტრესება და მუშაობის პროცესში იმას უშვება. აქვეა მობილიზების საშუალებას აძლევს, იმიტომ რომ ეგ არის დილის შუქი არის ცივი და რომელიც აღვიძებს ადამიანს და ეგ ჰორმონალური ცვლილებები, უხეშად ვამბობ, ხდება. ისევე როგორც სადროცა დასვენება ჭირდება, პირიქით თბილი და სხვა სახის განათება არის საჭირო. ეგრევე არის ზუსტად ეგრევე მუშაობთ მაგალითად ბუნებრივ განათებასთანაც. აბსოლუტურად ყველა ძალიან დიდი არქიტექტორი, რომელიც ჩვენ გვიყვარს, მოგწონს, გვაინტერესებს, როცა ქმნიდა რაღაცა ძალიან ინოვაციურს და ვაღიაროთ, რომ თითქმის ყველა დიდი არქიტექტორი რაღაცა მომენტში ინოვაციურს აუცილებლად ქმნიდა. და აშენებდა ასეთი ტიპის პროექტს, რეალურად ხორცს ასხავდა. ყოველთვის იყო რაღაცა ტიპის ტექნიკური პრობლემა. მინების ერთებაში უბერავდა, რაღაცა ბრტყელი სახურავიდან წყალი ჩამოდიოდა, იქ კიდევ რაღაც სხვა პრობლემა იყო, ან რაღაც ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობდა ერთ სართულზე და საბოლოო ჯამში უცებ აღმოჩნდა, რომ კი ყველაფერი კარგია და რაციონალურია, მაგრამ ადამიანებს მაინც არ მოწონთ ესე ცხოვრება და მაგრამ და ეს სამი წერტილი. მე მინდა აი ამ სამ წერტილზე ვილაპარაკოთ და მაგრამზე. არქიტექტურა ჩემი აზრით არის რაღაც მომისაკოდ ავტოკრატიული პროფესია არის, სადაც ცოტა ჩვენ ვაძალებთ და ნებისმიერ ადამიანს ეგ აქვს, რომ რაღაც ნებისმიერ ადამიანს აქვს წარმოდგენა, როგორ არის სწორი და თავის პროფესიიდან გამომდინარე ცდილობს რომ თავის აზრი გაიტანოს, ხო, მაგალითად არის ლე კორბუზიე, რომ გენერალური არქიტექტურა და დღემდე მის არქიტექტურაზე ვდგავართ დიდწილად, მისი ამ ადამიანის მოდული მინიმალური სივრცე, რომელიც აი აბსოლუტურად სწორი გამართული მათემატიკური მოდელი იყო რა. არის საცხოვრებლად ძალიან ძიმე მე ვიცხოვრე სპეციალურად ბერლინში არის ლე კორბუზიეს ძალიან ცნობილი მარსელის სახლის ასლი დგას და მან 2 თვე და ძალიან მიუხედავად იმისა, რომ არ მაქვს საშუალო გერმანელზე ბევრად დაბალი ვარ, ძალიან დამთრგუნველიას მინიმალური სივრცეები, თან ამ დროს ჩანდეს გენიალური გადაწყვეტილებები, მაგრამ არ იყო შექმნილი ადამიანისთვის. იცი როგორ იყო უფრო რა ადამიანი როგორი უნდა იყოს და მოდი ეგეთ ადამიანს შევქმნით ეგეთი სახლი. და ინოვაციებს რაც ეხება, ხო, რაც ჩამოთვალებთ ღელისახურები, ფანჯრები, რაღაცა ვილასავოა ჩამოთვალე. რომელიც მეორე მსოფლიო ომი არ დაწყებული იყო, ეს ებრაელების ოჯახის იყო და საჩივარი ჰქონდათ უკვე ლე კორბუზიესთან შეტანილი. მაგრამ ყოველთვის ეგრე არის რა არქიტექტურაში, მოგონი ნებისმიერ ეგეთ პროფესიაში, რომ ჯერ ადამიანი რაღაც იგონებს, ამას ქმნის და მე ხდება უკვე დახვეწა. შეუძლებელი ხო, რა ვიცი, ძმები რა იტების პირველი ცაზე არაფრენილან, ხო? ნელა დაამუშავეს, ან ჯერ იდეა და ტექნოლოგია ყოველთვის ჩამორჩენილი არის. მე მგონი ეხლა შეიძლება ითქვას, რომ ცხოვრობთ რაღაც პერიოდში, სადაც ეს შეიძლება გარდააწყდეს და ტექნოლოგიამ გაუსწროს და უსწრებს კიდეც რაღაც მომენტში ადამიანის განვითარებას, მაგრამ საერთო ჯამში ხო, ყოველთვის ტექნოლოგიური პროგრესი მოსდევს რაღაცა თეორიულ იდეას და იმის ნელა დახვეწას. მე მაინტერესებს უბრალოდ აი ამ ბოლო დროს გაგონილი ახალი მასალებიდან რა იყო ისეთი რამაც გაფიქრებინა, აი ახლა კი ალბათ შეიცვლება ყველაფერი. ჩემთვის ძალიან დიდი აღმოჩენა ძალიან საინტერესო იყო ფუნგუსის სოკოსგან დამზადებული აგურები რო არის და ის ბიობეტონი არა სახელი არ მახსოვს. ანუ ეს ბეტონი რომელიც არის ბაქტერიები, მიკროელემენტები ცოცხლად შეგნი და ფანტასტიკური თვისება აქვს, რომ ბზარის გაჩენისას, წყლის ჩასვლისას ავსებს იმას. ეგენ ავსებენ გამოყოფენ კალციუმს და ავსებს თვითონ. ეხლა ეგ ჩემთვის არის ფანტასტიკა რა, ცოცხალი მასალა არის, ხო და ეგ ცოცხალი მასალა ზუსტად არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რაღაც არ ვიცი, ეს აბსტრაქტულად ძალიან საინტერესო დაიფებრა, რა იმას კედელი მაქვს, რომელიც თავის ცხოვრებით ცხოვრობს ჩემთან ერთად რაღაც ასახი რომელიც თვითონ იზრდება. ხო, ჩემს ვიცი როგორ რაღაცა კი ხელოვნურად ვაკეთებთ მაგას ამ ეტაპზე, მაგრამ რაღაც როგორც ადრე ძველი ისევ ბუნებას უბრუნდებით, სადაც ჩვენი სახლი იყო ცოცხალი, ხე იყო ცოცხალი, რომელზეც ჩვენ წინაპრები მე როგორც მჯერა ცხოვრობდნენ. არ ვიცი, ვიღაცა შეიძლება არ დამეთახოს, ხო? ხეზე? კი, რომელიც იყო სახლიც, საკვების წყაროს, თავშესაფარიც, ყველაფერი ერთად.
მე სიამოვნებით ვიცხოვრობდი, რამე ესეთ კარგ გამორჩეულ ხეზე, ძალიან მომწონს ეს იდეა. ჩვენი ზრდა არის იმდენად პატარა, ეს ვართ ცოტა ხნის წინ ცხოვრობდით გამოგაბულში. და ხო, და ეს ინსტინქტი გვაქვს, რა ძალიან ღრმად გვაქვს გამჭდარი.